მე-14 გაკვეთილში გვაქვს ასეთი სავარჯიშოები: ფუტკარი, ნექტარი და თაფლი. აი, აქაც ნახეთ, როგორც ის სავარჯიშო დაიწყო, ანუ 1 2 3 4 5. ანუ გაქ გამეორების ბლოკი ჯერ არ გვაქვს ამ პირველ სავარჯიშოში და როგორი მოსაწყენი არის ეს 5 ჯერ ერთი და იგივე ბლოკის ჩასმა. ჩავსვით ეს 5 მარჯვნივ გადაადგილების ბლოკი, შემდეგ ნექტარის აღება, შემდეგ უნდა ავიდეს ზემოთ და შემდეგ გააკეთოს თაფლი. გაშვებას დავალს კაპონეთ და ნახავთ, რომ მივიდა და ჩაგვითვალა. გაგრძელებას მივცეთ და ახლა როგორც ვხვდები, აქ უკვე გამეორების ბლოკი უნდა იყოს. აი, ზუსტად იგივე სავარჯიშო, გამეორების ბლოკი. წამოვიღეთ ეს გამეორების ბლოკი, შემდეგ ჩავსვით გამეორების ბლოკში მარჯვნივ გადაადგილება და რაოდენობაში მივუთითეთ რამდენი. აბა, 1 2 3 4 5. ესე იგი 5 ნაბიჯით უნდა გადაადგილდეს მარჯვნივ. როდესაც 5 ნაბიჯით მარჯვნივ გადაადგილდება, ამის შემდეგ გააკეთოს ნექტარი, ამოიღოს ყვავილიდან, შემდეგ წავიდეს ჩრდილოეთით, აი აქ გვაქვს ჩრდილოეთით გადაადგილების ბლოკი და შემდეგ გააკეთოს თაფლი. გაშვებას მივცეთ და ნახავთ, რომ იგივე მოქმედებებს გაიმეორებს, ოღონდ ნაკლები ბლოკით და ნაკლები კოდით. ჩვენი მიზანიც კი ეს არის, რაც შეიძლება ნაკლები კოდი დავწეროთ და მეტი სამუშაო გავაკეთებინოთ ჩვენს ფუტკარს. ამ შემთხვევაში ფუტკარს ნახეთ, 1 ნაბიჯი 2 ნაბიჯი გადაადგილდა მარცხნივ და როდესაც 2 1 და იგივე მოქმედება გვიმეორდება, ვიცით, რომ გამეორების ბლოკის გამოყენებას აზრი არ აქვს, ხოლო აი აქ 3 ნექტარი უნდა ამოიღოს და თუ 3 რაღაც მოქმედება გვიმეორდება, ამ შემთხვევაში გამეორების ბლოკს იყენებთ. ჩავსვით გამეორების ბლოკში ნექტარის ამოღება, მივუთითებთ 3, შემდეგ ფუტკარი ისევ უნდა გადაადგილდეს მარცხნივ და 3 თაფლი გააკეთოს. ამოვიღეთ გამეორების ბლოკი, ჩავსვათ თაფლის გაკეთება და აქაც ჩავსვათ 3. გაშვებას მივცეთ და ნახავთ, რომ ეს სავარჯიშოც ჩაგვითვალა. გადავიდეთ აბა შემდეგზე და ნახოთ აბა რა გვაქვს ახლა. აქ ნახეთ, 1 ნაბიჯი, 2 ნაბიჯი, 3 ნაბიჯი. ანუ 3 ნაბიჯით ჩვენ უნდა გადავაადგილდეთ მარცხნივ. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ გამეორების ბლოკი, შეგვიძლია შიგნით უკვე ჩავსვათ მარცხნივ გადაადგილება და აქ მივუთითეთ 3. ბოდიში 3. მივუთითეთ 3. ახლა ნახეთ, უნდა ჩამოვიდეს ქვემოთ და აიღოს ნექტარი. ჩამოვიდეს ქვემოთ, აიღოს ნექტარი. ჩამოვიდეს ქვემოთ, აიღოს ნექტარი. ანუ ნახეთ, დაუკვირდით, 2 მოქმედება მეორდება 3-ჯერ. რა არის ეს 2 მოქმედება? ქვევით ჩამოსვლა და ნექტარის აღება. აი ეს 2 მოქმედება, ანუ ამ წერტილიდან ჩამოვიდა ქვევით, აიღო ნექტარი, ეს 1. ჩამოვიდა ქვევით, აიღო ნექტარი, ეს 2. ჩამოვიდა ქვევით, აიღო ნექტარი, ეს 3. ანუ აქ ჩვენ უნდა მივუთითოთ 3 და ახლა ვართ აი ამ წერტილში. ამ წერტილიდან რომ გადავიდეს მარჯვნივ, ამისათვის უნდა ჩავსვათ მარჯვნივ გადაადგილების ბლოკი და ისევ 3 თაფლი გავაკეთებინოთ. ანუ წამოვიღოთ გამეორების ბლოკი, გაკეთება თაფლის და მივუთითეთ აქ რაოდენობაში 3. როგორც ხედავთ, 9 ბლოკი გამოვიყენეთ და 9 ბლოკი გქონდა გამოსაყენებელი. გაშვებას მივცეთ და ნახავთ, რომ ეს ყველაფერი ასე იდეალურად შეასრულა ჩვენმა ფუტკარმა. გაგრძელებას დავალს კაპონეთ და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. ახლა რა გვაქვს აქ გასაკეთებელი? ნახეთ, მარჯვნივ წამოსვლა, 2 ნექტარის აღება. მარჯვნივ წამოსვლა, 2 ნექტარის აღება. ნახეთ, დაიჭირეთ, ესე იგი გამეორების ბლოკში ჩვენ შეგვიძლია ჩავსვათ რა? მარჯვნივ, ანუ აღმოსავლეთით წამოსვლა, ნექტარის აღება 1, ნექტარის აღება 2 და ეს 3 მოქმედება მეორდება რამდენჯერ? აი ამ წერტილში ერთხელ, ამ წერტილში მეორედ. ესე იგი რაოდენობაში ჩვენ მივუთითეთ აქ
ორი. აბა ვნახოთ გავუშვათ და მივხვდეთ. მივედით ამ წერტილში. ახლა უნდა გადავადგდეთ ისევ მარჯვნივ და გავაკეთოთ თაფლი რამდენი? 4, ანუ გამეორების ბლოკში ჩავსვათ თაფლის გაკეთება 4-ჯერ. გავუშვათ თავიდან მეორე 1 2 3 და 4. ნახეთ, როგორც ხედავთ, 1 წამთ X-ი, აი აქ 10 ბლოკის გამოყენების საშუალება გქონდა და 8 ბლოკში გავაკეთეთ. ანუ ეს უკეთესი არის, რაც უფრო ნაკლე ბლოკში გავაკეთებთ, მით უფრო კარგია. თავარია 10 ბლოკს არ გადაცდეთ. თავიდან გაშვება და გადავიდეთ შემდეგ სავარჯიშოზე. აბა ნახოთ ახლა აქ რა გვიმეორდება. თუ ვერ დავიჭირეთ, ნახეთ, ხელით დაწეროთ მარჯვნივ გადაადგილება, ამოღება ნექტარის. მარჯვნივ გადაადგილება, თაფლის გაკეთება. მარჯვნივ გადაადგილება, ამოღება ნექტარის. მარჯვნივ გადაადგილება, თაფლის გაკეთება. აბა თუ დაიჭირეთ ახლა აქ რა მოქმედებები გვიმეორდება? ნახეთ, მოვწყვიტეთ თეთს აქ და ნახეთ, ზუსტად ერთი და იგივე მოქმედებაა, ხო? ანუ ეს მოქმედებები ჩვენ შეგვიძლია ჩავსვათ გამეორების ბლოკში შიგნით და რამდენჯერ გვიმეორდება ეს ერთი, ეს კი მეორე, ანუ აქ მივუთითეთ რაოდენობაში 2, ხოლო ეს ბლოკები ზედმეტია. გაშვება და ნახეთ, რომ ჩაგვითვალა. გაგრძელებას დავაწყაკნეთ და ნახოთ ახლა რა გველოდება შემდეგ სავარჯიშოში. ნახეთ, აბა ბავშვებო, მარცხნივ გადაადგილება, მარცხნივ გადაადგილება, ნექტარის აღება, ქვევით ჩამოსვლა. აი ამ წერტილში ვართ ახლა. თუ დაუკვირდებით ეს მოქმედებები გვიმეორდება: მარცხნივ გადაადგილება, მარცხნივ გადაადგილება, ნექტარის აღება, ქვევით ჩამოსვლა. მარცხნ გადაადგილება, მარცხნ გადაადგილება, ნექტარის აღება, ქვევით ჩამოსვლა. რამდენჯერ გვიმეორდება? ეს 1, ეს 2, ეს 3. ანუ ეს მარცხნ, მარცხნ, ნექტარის აღება და ქვემით გვიმეორდება რამდენჯერ? 3-ჯერ. ჩავსვით ეს აქ, რაოდენობაში მივუთითეთ 3 და მოდი ვნახოთ ახლა თუ სად მივალთ და საიდან უნდა გავაგრძელოთ კოდის წერა. აი აქ ვართ, ამ წერტილში ვართ. ამ წერტილიდან ჩვენ ფუტკარი უნდა ჩამოვიყვანოთ ქვემოთ და 3-ჯერ უნდა გავაკეთებინოთ თაფლი. ანუ წამოვიღეთ გამეორების ბლოკი, წამოვიღეთ თაფლის გაკეთება, ჩამოვშალეთ რაოდენობა, მივუთითეთ 3 და თავიდან გაშვებას მივცეთ. გაგრძელება და ნახოთ, აბა რა გვაქვს შემდეგ სავარჯიშოში. ნახეთ, ქვევით ჩამოსვლა, ქვევით ჩამოსვლა, ნექტარის აღება, მარჯვნივ გადასვლა. თუ ვერ ხვდებით რა გვიმეორდება, დაწერეთ ასე ხელით თავიდან ბოლომდე და მერე დაიჭერთ. ნახეთ, ქვევით ჩამოსვლა, ქვევით ჩამოსვლა, ნექტარის აღება, მარჯვნივ გადაადგილება. აი ნახეთ, ახლა აქ უკვე რაღაც მოქმედებები გვიმეორდება. მოდი მე მოვწყვიტავ ახლა აი ამას აქ და დაუკვირდით, აი ზუსტად ერთი და იგივე მოქმედებაა, ხო? ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ეს 4 მოქმედება ჩავსვათ გამეორების ბლოკში, შიგნით შევიტანეთ, მიუთითეთ რომ მეორდება 2-ჯერ, ხოლო ეს ბლოკები არის 11. მოდი ახლა გავუშვათ და ვნახოთ თუ სად მოვა ჩვენი ფუტკარი და საიდან უნდა გავაგრძელოთ. აი ამ წერტილში არის. ამ წერტილიდან უკვე აქ 4 ყვავილია, ამიტომ გამეორების ბლოკში ჩავსვამ ნექტარის აღებას და რაოდენობაში მივუთითებ 4-ს. ხოლო ამის შემდეგ უნდა გადავიდეს მარჯვნივ ჩვენი ფუტკარი და თაფლი გააკეთოს რამდენჯერ? 6-ჯერ, ანუ თაფლის გაკეთება ჩავსვი და რაოდენობაში მივუთითე 6-ი. თავიდან გაშვება და ნახავთ რომ ჩაგვითვალა.
გაგრძელება სტავაც კაპუნებ და ვნახავთ აბა რა გვაქვს შემდეგი საპარჩიშო. აი ნახეთ, წინ გადაადგილება ნექტარის აღება, წინ გადაადგილება ნექტარის აღება, წინ ნექტარი, წინ ნექტარი, წინ ნექტარი. აბა დავთვალოთ რამდენი ყვავილი გვაქვს. 1 2 3 4 5. ესე იგი გამეორების ბლოკში ჩვენ უნდა ჩავსვათ მარცხნივ, ანუ დასავლეთით გადაადგილება და ასევე უნდა ჩავსვათ ნექტარის აღება და რამდენი იყო 5, ხო? 5. ამის შემდეგ ამ წერტილში რომ მოვალთ, უნდა ავიდეთ ზემოთ ისევ 1 2 3 4 და 5. ანუ გამეორების ბლოკი ისევ ჩავსვით, ჩრდილოეთით გადაადგილება და თაფლის გაკეთება 5 მივუთითეთ რაოდენობაში. აბა გავუშვით. 1 2 3 4 5. ძალიან კარგი. გადავიდეთ აბა შემდეგზე და ვნახოთ რა გვაქვს შემდეგი სავარჯიშო. აი აქაც ნახეთ, დავკვირდით ზევით გადაადგილება და 10 ჯერ უნდა ამოვიღოთ ნექტარი ყვავილებიდან, ანუ გამეორების ბლოკში ჩავსვათ ყვავილი და მივუთითეთ რაოდენობაში 10. შემდეგ ისევ გადავაადგილდეთ ზემოთ, გამეორების ბლოკი ჩავსვათ და ისევ მივუთითეთ ყვავილი და მივუთითეთ 10. შემდეგ ისევ გადავაადგილდით ზემოთ, ისევ გამეორების ბლოკი, ისევ 10 რაოდენობაში და ამ შემთხვევაში უკვე თაფლის გაკეთება და ისევ ზევით გადაადგილება, ისევ გამეორების ბლოკი და ისევ თაფლის გაკეთება და 10 მივუთითეთ აქაც. გაშვებას მივცეთ და როგორც ხედავთ, ჩაგვით ვალა, ამოიღო 10 ნექტარი, გააკეთა 10 თაფლი და გააკეთა 10 თაფლი, ჩაგვით ვალა, მაგრამ მე XX დავაწყები ახლა. როგორც ხედავთ, აქ 13 ბლოკი ქონდა გამოსაყენებელი და 13 გამოვიყენეთ, მაგრამ თქვენ თუ დაუკვირდებით, აქ უფრო ნაკლები კოდით შეგვიძლია დავწეროთ. მოდი ახლა განვიხილავ ამას. მოხსნათ ეს ასე, მოხსნათ ეს ასე დავდოთ და აი ასე დავდოთ. დაუკვირდით ახლა რა გიმეორდებათ. ზევით წასვლა და 10 ჯერ ნექტარის აღება, ანუ ეს 3 ბლოკი გიმეორდება 2 ჯერ, ანუ შეგვიძლია ახლა პირველად ხვდება ასეთი რამ, რომ გამეორების ბლოკი ჩავსვით გამეორების ბლოკში, ანუ ჩავსვათ ეს ასე, შიგნით ჩავსვათ უკვე ეს და მივუთითეთ რაოდენობა რამდენი? 2. ძალიან კარგი. ხოლო ეს უკვე ზედმეტია, წავშალეთ და ზუსტად იგივე მოქმედებები ჩავატარეთ ამ ბლოკებზეც. წამოვიღეთ გამეორების ბლოკი, დავსვით აქ, შიგნით ჩავსვით ზევით წასვლა და თაფლის გაკეთება, 10 თაფლის გაკეთება და რამდენჯერ გვიმეორდება ეს 3 ბლოკი? გვიმეორდება 2 ჯერ, ხო? ეს 1, ესეც მეორე, ანუ 2 მივუთითეთ აქ, ეს ავშალეთ და როგორც ხედავთ, 4 ბლოკით უფრო ნაკლები გამოგვივიდა და თქვენ ნახავთ ახლა, რომ ასეც გააკეთებს. ანუ თქვენ უნდა ეცადოთ, რომ რაც შეიძლება ნაკლები ბლოკით, რაც შეიძლება ნაკლები კოდით, მეტი სამუშაო შეასრულებინოთ თქვენს კოდს. ძალიან კარგი, ჩაგვითვალა, შეგვიძლია გადავიდეთ და ასეთი ბლოკები, ანუ გამეორების ბლოკის ჩაჯენა გამეორების ბლოკში ჩვენ მომდევნო სავარჯიშოებში დაგვჭირდება. მეორე კურსზე უფრო ხშირად არის ეგეთი სავარჯიშოები. კარგი, წამოვიღეთ ახლა ისევ აქ გამეორების ბლოკი და ნახოთ მე-14 სავარჯიშოში თუ როგორ უნდა დავწეროთ. ანუ ზევით წასვლა, ყვავილი, შემდეგ ისევ ჩრდილოეთით გადაადგილება და თაფლი. ეს 4 მოქმედება რამდენჯერ გვიმეორდება? 1 ყვავილი, 1 თაფლი, ეს 1, 2 ყვავილი, 2 თაფლი,
სამი ყვავილი, სამი თაფლი. ანუ ეს მოქმედებები უნდა გავიმეოროთ სამჯერ. გაშვებას თავად კაპუნეთ ხელი და წავედით ზემოთ. ესეც ასე. გაგრძელებას მივცეთ და ნახოთ აბა მე-12-ე სავარჯიშოში რა გვაქვს დავალება შესასრულებელი. როგორც ხედავთ, აქაც გამეორების ბლოკი, იმიტომ რომ რაღაც ასეთი კიბეების საფეხურები, როდესაც არის ყოველთვის გამეორების ბლოკი გვეხმარება, რომ ერთი და იგივე მოქმედებები ჩავსვათ და გავიმეოროთ, ანუ რა უნდა ჩავსვათ ამაში, მოდი ჯერ ჩავსვათ, ანუ ქვევით ჩამოსვლა, მარცხნივ გადაადგილება. ჩავსვათ კარგად და ყვავილი. ნახეთ, ქვევით ჩამოსვლა, მარცხნივ გადაადგილება, ნექტარის აღება, ეს ერთი. ქვევით ჩამოსვლა, მარცხნივ გადაადგილება, ნექტარის აღება, ეს ორი. ქვევით ჩამოსვლა, მარცხნივ გადაადგილება, ნექტარის აღება, ეს სამი. ანუ აქ უნდა მივუთითოთ ჩვენ სამი, გაშვებას მივცეთ და ნახოთ თუ სად მოვალთ და საიდან უნდა გავაგრძელოთ კოდის წერა. მოვედით აი ამ წერტილში და ამ წერტილიდან ჩვენ ქვევით უნდა ჩამოვიდეთ, ანუ გამეორების ბლოკის ქვევით ჩავსვით ეს კოდი და ისევ სამი თაფლი, ანუ ისევ გამეორების ბლოკი მივუთითეთ რაოდენობაში სამი თავიდან გაშვება. გაგრძელებას თავად კაპუნეთ ხელი და ნახოთ აბა რა გვაქვს ბოლო სავარჯიშო. ნახეთ, აი უნდა შევსაბამოთ ხო ბლოკების დაკავშირებაო. ესე იგი 4 ნექტარის აღება. სად გვაქვს? აი აქ არის 4 ნექტარის აღება. წამოვიღეთ ეს, ჩავსვით აქ. 3 ჩრდილოეთით გადაადგილება. აი აქ გვაქვს. წამოვიღეთ ეს, ჩავსვით აქ. 5 თაფლის გაკეთება. სად გვაქვს? აი აქ წამოვიღეთ, ჩავსვით და 5 მარჯვნივ გადაადგილება გვაქვს აი აქ. როგორც ხედავთ, მარცხნივ რაც გვაქვს მოცემული გამეორების ბლოკებში, ასე უფრო ნაკლები კოდი გვიწევს დაწერა და ასეთი დაწერილი კოდი უფრო სწორი არის. გაგრძელებას მივცეთ, გაგზავნას, ეს პასუხი სწორია, ოკეი და ნახოთ აბა შემდეგი სამარჯიშო რა გვაქვს.